იბერია ლარნე, პირველი თამაში ჩრდილოეთ ირლანდიაში დავასრულეთ ფრედ 0-0 დღევანდელ რეპორტაჟს დიმიტრი ობოლაძე და როდა სივსივე გაუძღვებით. წაკ წაკ წაკ! სამსომი ჩაირთო ძვირფასო ტელემაყურებლებო, 22 წლიანი პაუზის შემდეგ შანსი გვაქვს, რომ გადავერთოთ ევროპულ დროზე. ვერთოთ და დავიწყოთ ისეთი ფეხბურთის თამაში თან იქ იმ ადგილას, რომელსაც აი ასე შევნადრით. ორი მატჩის ჯამში წესია. მარცხენა ფრთა, წინ პასი, კარგი იყო, იდეალურია, აბა, მარცხენა ფრთაზე. და გადარჩა. მშვენივრად ითამაშა ფლანგზე ეხა. მშვენივრად ითამაშა. ბრძოლამ და პასი აი არა. შეხებით პასი კარგად გაითამაშა. მოსინჯე, კარგია, კარგია, აი ესე კარგია, მოსინჯე შორიდან უნდა რასაკვირველია. უნდა ვაგრძნობინოთ ჩხულეტები აი ესე პატარ-პატარა. მართალი ხარ, ჯერ რაღაც პასის ეპიზოდში აი ესე არ უნდა მივცეთ. ნუ აი პირველი დარტყმა საფეხბურთო. საფეხბურთელს შორის გაიარა დიმა, ძალიან მარტივად გაიარა. ლუსტი არა, ჯერ დაკარ. წინ გადაცემა და მარჯვენა ფრთაზე, აბა ბედოშვილი. შედი, საჯარიმოში. დროა. ჩართე ბედოშვილი მარცხენა ფეხის შემდეგ მარჯვენა დაატრიალა. თავი ფეხი და გადარჩა. კიდევ ერთი დასაჯე. არა უშავს, კარგი იყო, აიღო მეკარე. რა, აი ერთი კაი გაცნდა და კაი პასი. თუნდაც ესე. როგორც ამოვიდა დიმა იბერია, აი ეს არის უკვე ის ხასიათი რაც უნდა. შეგიძლია, ეგრე გადარჩა. რა კარგად დაუტრიალა მეკარისაგან მარცხენა კუთხეში აქ ფერგიუსონი 2006 და 2011 ნუ ეხა გამოცდილება კოლოსალური, ხო? მიუხედავად იმისა, რომ ორი თამაში აქვს ჩატარებული, შენ ხუმრობ ხოლმე, ჩაწოდება! არეულობა უნდა დამატო დასაჯე გადარჩა კიდევ ერთი უნდა გაგრძელდეს შემდეგ. აქ კუთხური. კარგი აფეთქება იყო ნუ რა, არ დაუხვედ რა. ნუ გამოიტანეს, მაგრამ დროებით. ეხა უნდა მივაწვეთ. უნდა არა, არა, არა. ძალიან სახიფათო! კიდევ ერთი მომენტი. ეს იბერიას ფეხბურთელები ჟანრი გასაგებია, ფინალური ჟანრია, ზუსტად ფინალის ტოლფასი ნერვების თამაში. წინ პასი და აბა ნახოთ. ერთი, მარცხი გაიტანა დარტყმა, გოლ! გადაერთე! 1-0! ევროპულ დროზე, დიახ! ევროპულ დროზე გადავერთოთ! ცაკ, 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 ცაკ! 1-0! 74 წუთი, ბედოშვილი, 1-0, ეკუთვნოდა. ეკუთვნოდა იბერიას, ეკუთვნოდა ბედოშვილს, გვეკუთვნოდა ჩვენც. ზუსტად გვეკუთვნოდა, იმიტომ რომ პირველ ტაიმში არა, რომელიც მე ვახსენე პირველ ტაიმში და მეორე ვერ დავინახე რა ნომერი იყო. საფეხბურთო მდგომარეობა ზაგანია მე მგონი, ზაგა, აბა! რა შვები? ეუ! ბენტი. ბენტი, რომელმაც გაგვიტანა თან 76 წუთს. ზელიმოვიჩი კი. ჩაწოდება საჯარიმოში და გადარჩა! რა კარგი მომენტი იყო! ერთ ეპიზოდში მეგონა სად ვერ გაიტანა? ალსანი იყო იქ. ნუ აი რა ქაოსია უბრალოდ მარჯვივ მიეცი, დაწნავდეს, მიეცი, მარჯვივ, კარგია! და გოლ! გოლ! წითელი არწივები, დიახ! სიხარულაშვილი კატალინი გოლის ავტორი! აი ეხლა არც მინდა რომ გამიხარდეს, უკვე ცოტა ხანი დაველოდოთ, ეხლა დალაგდნენ წყნარად რა, არ გვინდა ეს ხტუნაობა და ემოციები რა. საფინალო სასტვენი 22 წლიანი პაუზის შემდეგ. დიდი რო დარ? ევრო თასებს დაუბრუნდა ქართული კლუბი. იბერია გავიდა, წითელი არწივები გადაუფრენენ ევროპას, ლაციო, ბენფიკა, სხვა კიდევ ევროპული გუნდები, რომლებიც აი ამ მეტსახელს ატარებენ. არწივები ატარებენ, არწივები, დიახ, უკვე ქართული არწივი იფრენს ევროთასებზე. გილოცავთ ყველას, ვინც უყურებდით აი ამ შეხვედრას, ვინც იყავით სტადიონზე და ამხნევებდით ჩვენ ბიჭებს. გილოცავთ. აი ეს გამზადებული ქონდა. კაი ნოდარ, მე დავამთავრე. დიდი მადლობა.